გაფიცული სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლების აქცია ბათუმში ხელფასების გაზრდის მოთხოვნით ისინი აჭარის ჯანდაცვის სამინისტროსთან შეიკრიბნენ. დასაქმებულები ანაზღაურების 100%-ით გაზრდას ითხოვენ. ამბობენ რომ ამჟამინდენი ხელფასი მიზერულია და მხოლოდ 200 ლარს შეადგენს. სოციალური აგენტები განმარტავენ რომ ოჯახების გადამოწმებისას ტრანსპორტირებაში იმაზე მეტის დახარჯვა უწევთ ვიდრე ერთ ვიზიტზე აქვთ გამოყოფილი. შესაბამისად ანაზღაურების მომატება ამ მიმართულებით სურთ. Ამბობენ რომ სამუშაოს იმ დრომდე არ დაუბრუნდებიან, ვიდრე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი მათ არ მოუსმენს და მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. Ormotsidan 60%-ამდე შეთავაზება, რაზეც არ თანხდებით? არ თანხდებით, იმიტომ რომ ამ პერიოდისთვის ჩვენ გვაქვს 250 ლარი. ანაზღაურებას ვითხოვთ 100%, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი გამოთქმა გამოდის, მაგრამ გამოდის 500 ლარი, ანუ ხელზე ავიღებთ 400 ლარს. დამეწმუნოთ 400 ლარი დღეს არანაირი ისეთი ხელფასი არ არის, რომ ვთქვათ, საგანგაცვლოდ ჟღერდეს, მაგრამ 100-ია და პლუს გვაქვს ჩვენ ანაზღაურება ვიზიტებთან, ოჯახში ვიზიტებთან დაკავშირებით, რომლებიც ამჟამად არის მარტო გზის ხარჯებსაც ვერ წვდება და იმასაც ვითხოვთ გაზრდას 100%-ით, იმიტომ რომ რაღაც ჩვენც მივიტანოთ ოჯახში და ჩვენ თვითონაც არ ვიყოთ სოციალურად დაუცველები, იმიტომ რომ ჩვენც უკანაც დღას ოჯახები. მისვლა და წასვლა ბენეფიციათან ვიწევს 30, 40, 50 კილომეტრის გავლას. არის სოფლები, სადაც კვირაში ერთხელ დადის მუნიციპალური ტრანსპორტი და ზამთრის პერიოდში კიდე არც და თვეში ერთხელაც ხან დადის, ხან ესეც არ დადის. გვიწევს ან ტაქსით გადაადგილება, ან დეხით სიარული, ხან ვინმე ნაცნობთან, ხან სოფლის წარმომადგენელთან დარჩენა და ასე შემდეგ და რეალურად არ ყოფნის ან რაღაციან პირობებში რეალურად არ ყოფნის. თქვენ თუ გადაადგილების ხარჯები საკუთარი ხელფასიდან იხდით? საკუთარი ხელფასიდან ვიხდით, ანუ გადაადგილების ხარჯები ერთ შევსებულ დეკლარაციაზე გვეცლება 4 ლარი და 80 თეთრი. რეალურად იმაზე მეტის დახარჯვა გვიწევს, რასაც დამსაქმებელი გვიხდის.